Policis Aghlumis shemdeg prezidentba Batumshi mimdinare mshenebloebebi daatvaliera. Mikhail Saakashvilma Batumis zghvis pira parkshi Shavi zghvis biznes-ცენტრის sadzirkolshi spetsialuri kapsula Moskovshi moghvatse kartul momghveral Diana Labadzestan ertad chaushva. Biznes-ცენტრი Batumis bulvaris dasatsqi sheashendeba da is mtel regions moemsakhureba. Khelisvleba biznes-ცენტრის gakhsnis shemdeg aqarasa da dasavlet sakartveloshi aseulobit samushao adgilis shekmnas elodeba. Shenobashi komertsiuli partobi gantavsdeba 160 metri simaghlis sheneba 35 sartuliani ikneba. სამშენებლო სამუშაოებს რეილვეი პროპერტი მენეჯმენტის ატარებს, რომელიც საქართველოს რკინიგზის შილობილი კომპანია. ბიზნეს-ცენტრი ექსპლუატაციაში 2013 წლიდან შევა. ბათუმი გარდა იმისა, რომ ეს არის ტურისტული ცენტრი მნიშვნელოვანი საქართველოში, ეს უნდა იყოს ასევე საქართველოს უმნიშვნელოვანესი ფინანსური ცენტრი. იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი რამე ებმევა ფოთის სპორტს, როგორც საპორტო ინფრასტრუქტურას, ბათუმის სპორტს, ინვესტიციებს სხვადასხვა მეზობელი ქვეყნიდან და ამიტომ თავისთავად ამხელა ბიზნეს შენობის აშენება, რომელიც ხდება ულამაზესი, შექმნის იმას, რომ გადაიზრდება, რომ ის ამ თვითონ ამ შენობაში რა ხალხი იზრდება. 10,000-ობით დამატებითი ადამიანი დასახლდება სწორედ იმის გამო, რომ ეკონომიკური აქტიურობა განვითარდება ბათუმის ბულვარის დასრის შემდეგ ეს შენობა და მე ვნახე ბოლო დღეებში ვიღაცები ჩხუბობდნენ, აპროტესტებდნენ ამ შენობის მშენებლობას. მე მესმისებ ხალხის, ვისაც ვინც ნერვიულობს, რომ მართლა ბულვარი უნდა გაცული იქნას, მაგრამ ახლა ბულვარი მე როცა გავხდი პრეზიდენტი, იყო კილომეტრი და 800 მეტრი და ეხლა 8 კილომეტრი და 200 და ემატება კიდე 10 კილომეტრი და იქნება 18 კილომეტრი. და 10-ობით 1000 შედაიდგა უკვე და 100-ობით 1000 ახალი შედაიდგა. და მაგრამ თავარი ახლა ვისაც ნერვებს უშლის აქ აღშენებლობა, ეს ახალი ცენტრები, ამას მე ნამდვილად არ ძურგზე მოვიკიდებ. ჩემ პრეზიდენტობის შემდეგ და არც 60-მდე ვაპირებ ცხოვრებას და თანარწავებს. ყველაფერი ეს შეება ახაურობას, ხო? და ამიტომ არის ის ხალხი, ვინცაც ყველაფერი ახახშენლობა ახალი კარგი აღიზიანებს და იბრძავს სისხს, ასხავს ბოღმას, ბოღმისგან, აი მართლა. და არის დანარჩენი საქართველო, თლიანი საქართველოს საზოგადოება, ხალხი, ვისაც მოენატრა ახახშენლობა, მოენატრა უკეთესი მომავალი, ესმის კარგად ამის ფასი დასაქმებისთვის, თავის შვილების ხვალინდებისთვის და პრაქტიკულად მთელი საზოგადოება აქ ყველა ნორმალური ადამიანი ამას ბოლომდე უჭერს ხარს და ჩვენ ამ ხალხისთვის ვაკეთებთ ამას, ამ ხალხის სახელით და ამ ხალხის უკეთეს მომავლისთვის. პრეზიდენტმა ბათუმის მთავარ პარკში მშენებარე ანბანის კოშკიც დაათვალიერა. გრანდიოზულ სკულპტურაზე ქართული ანბანი იქნება გამოსახული, მასში ბრუნავი რესტორანი, პანორამული ლიფტები, ტელესტუდიები და ობსერვატორია განთავსდება. ანბანის კოშკის მშენებლობა, რომელსაც დნმ-ის უჯრედის მაგვარი კონსტრუქცია აქვს, ივლისში უნდა დასრულდეს. შეიძლება და ლევა ისეთ პრობლემი დია იყო, რომ ქართული ამბანი გაგოყოლები ეს ამბანის კოშკი, იმიტომ რომ ეს არის როგორც ჩვენი გენეტიკური კოდი, როგორც დნმ. და თუ შეხედათ ეს ერთია, ეს როგორც დნმ-ის სტრუქტურა არის და ეს არის ძალიან მაღლა აიტყორცება ზემოცაში, გამოჩნდება ბევრი ადგილიდან, ზღვიდან, იქით ჩრდილოეთიდან, სამხრეთიდან. ეს არის მართლა აბსოლუტურად უნიკალური. ჩვენ არც ნათობი გვაქვს, არც გაზი გვაქვს, ასეთ რამეებს აშენებენ დუბაიში, სადაც ბევრი ნავთობი აქვს, ასეთ რამეებს აშენებენ ძალიან დიდი ქვეყნები, როგორც ჩინეთია. სადმე რომ პატარა ქვეყანა ასეთი შეზღუდული რესურსებით ჰგავს რაღაცებს აშენების დამთავრებას, მე ასეთი მაგალითი თანამედროვეობაში არ ვიცი და ამას შევძლებ ჩვენ ქართველებს.